ეს გაზაფხულზე ახალ შაშან თებერვალში დავლეთ. ამოვი ღეთ ორმოები 40-60 სანტიმეტრი სიღრმის ჩავყარეთ ნაკელი, ნაკელთან ერთად. და მოგარეთ მეთან, აი ნახავთ რომ ნახეთ რომ დღესდღეობით აგერ 100-დან 100% გახარებული. ზამთარი როარ ყოფილიყო დიდ უკვე გასხრულიც იქნებოდა, მაგრამ ახლა პერიოდს ველოდებით, რომ თვითონ აკვეთში შესვლა შეიძლებოდეს. აი აქ აქ ახლა ეს დამატებითი ის არის ღერო. აი ახლა ეს ზედმეტი ამ იმისთვის. ან ტოტი ტოც უშლის ახსხო თავისუფლად უნდა იყოს მზესთანაც, ჰაერთანაც, არ უნდა ეხებოს ეს ერთმანეთს, რომ ეს ქარი ძროს რო შეეღოს ან გადაიხლართოს. ან კვირტი არ დააზიანოს. თითოეულ ძირზე ახლა ეს როგორც პატარა ნერგი 150 გრამ რაღაცას უკს ვაყრით. თუ იმის საშუალება გვაქვს რომ ნაკელი შევიტანოთ, ჯობია გაფხვერებამდე შევიტანოთ ნაკელი და ეს ნაკელი თვითონ ამ გაფხვერების დროს თვითონ ჩაყვება მიწაში. სპეციალურ პლანს გაარსებობს ამისა, რომ ეს ნაგროვები ბაქტერიები თუ წერების ისა 60 ახლა ეს ახან პატარ არის 60 სანტიმეტრის იმაში ხდება ამის გაძეთრება. ადრე კიდით გასკავდნენ ხოლმე გლეხები, მაგრამ ახლა არის ესეთი ჩვეულებრივი საკეთებია თეთრი. როდესაც უკვე ბოტკო დაიწყებს სამოსვლას, ისა კვირტი დაიწყებს უკვე სამოსვლას, ხდება ჩამორიცხვითი შეწამლები. და შეწამლა ხდება პირველი, რომელიც ჩამორიცხვით ეს ზეთიანი ეს არის წამალი, რომელიც ამას ჩამოურეცხავთ, ეს მეორდება ორჯერ და ისე საერთოდ გამალობაში 8 ჯერ ხდება ამ კვირტზე და ყვავილთან დაკავშირებული შეწამლები.